ფლის ზეცა დამაღლებისა და მოციქულებზე სული წმინდის გადმოსვლის შემდეგ მათ წილი ხარეს. თუ ვის რომელ ქვეყანაში ექადა გახვთის სიტყვა. წმინდა თომას წილად ხვდა ინდოეთი და მან მალე ისიც შეიტყო უფლისგან, თუ როგორ უნდა მიეღწია ამ ქვეყნამდე. Იმავე ხანებში ინდოეთის მეფემ გუნდაფორმა დიდი ბრწყინვალე სასახლის აშენება ისურვა. ჩემო ძმაო, სურს რომის იმპერატორთან მსგავსი სასახლე ავაგო. შვენიერი აზრია, აუცილებლად უნდა აშენო დიდებული ტაძარი. გაიმგზავრე პალესტინაში და ისეთი გამოცდილი ხუროთმოძღვარი მომინახე, რომ რომის იმპერატორთან მსგავსი სასახლე ამიგოს. ხვალდილით ადრე გავემგზავრები, ჩემო მეფეო. როცა ავანი პალესტინაში ხელოვან ხუროთმოძღვარს ეძებდა, მას ღვთის განგებით წმინდა თომა შეხვდა. მე შორეული ქვეყნიდან, ინდოეთიდან ჩამოვედი და ხელოვან ხუროთმოძღვარს ვეძებ ჩემი მეფისთვის სასახლის ასაშენებლად. ხომ ვერ დამეხმარებით ასეთი ადამიანის მოძებნაში? გმადლობთ შენ უფალო. მე სამშენებლო ხელოვნებაში დიდად გამოცდილი კაცი ვარ და მზად ვარ გამოყვე ინდოეთში სასახლის ასაგებად. როგორ გამიხარდა, რომ თქვენის თანა ადამიანს შევხვდი? აღარ გადავდოთ და ხვალ დილითვე გავემგზავროთ. აი მეფეო, პალესტინიდან ხელოვანი ხუროთმოძღვარი გაახლეთ. იგი აგიგებთ ისეთ სასახლეს, როგორიც თქვენს უდიდებულესობას მოესურვება. აი, ამ მთაზე მსურს, რომ აიგოს დიდებული სასახლე და გაშენდეს ლამაზი ბაღი. გიტოვებ ოქროს სასახლის ასაშენებლად. მე ქალაქში უნდა დავბრუნდე და როდესაც დაასრულებ მშენებლობას, ჩამოვალ. ამ ძვირფასეულობით ნამდვილად დიდებულ ტაძარს აგიგებთ, მეფეო. როცა მეფისგან ესოდენი ოქრო მიიღო, წმინდა თომამ ღარიბ ღატაკთათვის დაიწყო მისი დარიგება. ამასთან დაუღალავად ქადაგებდა წმინდა სახარებას და მრავალთ მოაქცევდა ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე. რამდენიმე ხნის შემდეგ მეფე გუნდაფორმა ავანი გააგზავნა წმინდა თომასთან. რათა შეეტყო, მალე დასრულდებოდა თუ არა სამეფო სასახლის შენება. პატივცემულო, მეფეს აინტერესებს კიდევ რამდენი დრო დარჩა მშენებლობის დასრულებამდე. გადაეცით, რომ მხოლოდ სახურავით გადახურვაღაა დარჩენილი. მეფემ კიდევ გამომატანა ოქრო, რომ მალე დასრულდეს სასახლის მშენებლობა. გმადლობთ შენ, კაცთმოყვარეო უფალო, რამე თუ სხვადასხვა საშუალებით აღასრულებ კაცთა ხსნას. წმინდა თომამ მიღებული ოქრო კვლავ იმად დაურიგა, ვინც შემწეობის სათხოვნელად მიდიოდა მასთან. თვითონ კი კვლავ გულმოდგინედ განაგრძობდა ღვთის სიტყვის ქადაგებას. რამდენიმე ხნის შემდეგ მეფეს შეატყობინეს, რომ წმინდა თომას თურმე ჯერაც არ დაუწყია მშენებლობა და რომ მთელი ოქროც ღარიბ ღატაკთათვის დაურიგებია. დაბა სოფლებში დადის, რომელიღაც ახალ ღმერთს უქადაგებს ადამიანებს და მრავალ სასაულსაც აღასრულებს. სასწრაფოდ შეიმყარით და მომგვარით აქ, ეს ცრუ ხუროთმოძღვარი. თუ ააშენე ჩემი სასახლე. დიახ, ავაშენე, თანაც ყველაზე მშვენიერი და დიდებული. აბა მას წავიდეთ და ვნახოთ შენს მიერ აშენებული სასახლე. ამ ქვეყნიერ ცხოვრებაში თქვენ ვერ შეძლებთ იმ სასახლის ნახვას, მაგრამ როცა განეშორებით ამ ქვეყანას, მაშინ უეჭველად შეძლებთ მის ხილვას. სიხარულით დასახლდებით მასში და სამარადისოდ იცხოვრებთ იქ. კიდეც დამცინი.
ჩააგდეთ საპყრობილეში ეგეც დაავანით. აწამეთ, ცოცხლად გაატყავეთ და შემდეგ კოცონზე დაწვით. Da itzot ne rastnishnavs mepis motqoeba. Shen mets momatque da mepets gaatsbile. Usargeblot gagiplangavs teli okro. Shen gamo mets sruliad udanashaulo katsi. Sikdilit unda davisajo. Nugeshinia, chveni sikdilit dachis dro jer ar damdgara. Chven tsotskhali davrchebit da tavisuflebits viknebit. Mepe ki dit pativs mogvagebs im sasakhlistvis. Რომელიც მე მისთვის ზეციურ სამეფოს შეავაგე. იმავე ღამეს მეფის ძმა მძიმედ დასნეულდა და მეფესთან მსახური გაგზავნა. მეფეო, თქვენი ძმა მძიმედაა და ადასიკვდილის პირას იმყოფება. ვაიმე, ეს რა საშინელი ამბავი შემატყობინე? ჩემო ძმაო, ეს რა დაგემართა? შენი მწუხარებით მეც დავსევდიანდი. და აი, ახლა ამ სევდის გამო ძიმეს ნეულებამ შემიტყრო, რომლისგანაც კვდები. მეფის ძმა მალევე აღესრულა და უფლის ანგელოზმა ზეციურ სამკვიდრებელში აღიყვანა იგი. მოატარა ყოველივე და მრავალი დიდებული საუცხოოდ ნაგები და ბრწყინვალე სასახლე აჩვენა, რომელთაგან ერთი განსაკუთრებით გამორჩეული და მშვენიერი იყო. რომელში აირჩევდი ცხოვრებას? ნებარუმ დამთონ ამ სასახლის თუნდაც რომელიმე კუნჯულში ვიცხოვრო, მეც არაფერს ვისურვებდი. შენ არ ძალგი ამ სასახლეში იცხოვრო, რადგან იგი შენს ძმას ეკუთვნის, რომლის ოქროთიცაა ის აგებული თომას მიერ. გევედრები, გამიშვი ჩემს ძმასთან და მე ვიყიდი ამ სასახლეს მისგან, რადგან მან ჯერ არ უწყის მისი მშვენიერების შესახებ და მერე კვლავ დამაბრუნე აქ. იყოს ნება ღვთისა. მართლაც, ანგელოზმა დააბრუნა სულის სხეულში და ხელმწიფის მკვდარი ძმაც უმალ გაცოცხლდა, თითქოს და ძილიდან გამოირკვაო. ჩემო საყვარელო ძმაო, დარწმუნებული ვარ, რომ გიყვარო როგორც ღვიძლი ძმა. Da შესაძლებელი რომ ყოფილიყო ჩემი დახსნა სიკვდილისგან, შენი სამეფოს ნახევარსაც კი გაიღებდი ამისთვის. Ამიტომ ერთ რამეს გთხოვ და უარს ნუმეტყვი. ყოველივეს, რაც კი მაბადია ჩემს სახელმწიფოში, შენ გიბოძებ ჩემს საყვარელ ძმას. მომეცი მე შენი სასახლე, რომელიც ზეცაში გაქვს, და მის სანაცვლოდ მთელი ჩემი ქონება მიიღე. საიდან უნდა მქონდეს მე ზეცაში სასახლე? ჭეშმარიტად რომ გაქვს, შენ ნამდვილად გაქვს ზეციურ სამეფოში ისეთი სასახლე, რომლის შესახებაც არაფერი უწყი. ეს სასახლე შენთვის თომამა აგო. მე ვნახე ეს სასახლე და გაუცებული დავრჩი. ჩემთვის შეუძლებელია იქ ცხოვრება, რადგან ეს სასახლე შენ გეკუთვნის. საყვარელო ძმაო, მე დავიფიცე რომ არაფერზე გეტყოდი უარს, რაც ამ ქვეყნად მე მეკუთვნის. მაგრამ არ აღმითქვავ შენთვის ის სასახლე, რომელიც ზეცაში ყოფილა აგებული. ამიტომ თუ კი ასე გსურს, შემიძლია გადმოგცე ის ხუროთმოძღვარი, რომელიც საპყრობილეში ყავს გამომწყვდეული და რომელსაც ძალუძს შენთვის ააგოს ასეთივე სასახლე. დიდი პატივით მოიყვანეთ დიდებული ხუროთმოძღვარი თომა და ავანი. შემინდე ჩემი ცოდვა, რადგან დამნაშავე ვარ შენს წინაშე. წმინდა მოციქულმა თომამ კი მადლობა შესწირა ღმერთს ასეთი წყალობისთვის და მეფესაც და მის ძმასაც ჭეშმარიტი სარწმუნოების შესახებ უქადაგა. მალე წმინდა თომამ
წმინდა ნათლის ღებით ნათელის ძამად და ასწავლა ქრისტიანული ცხოვრება. ძმებმა კი მრავალრიცხოვანი მოწყალების გაღებით საუკუნო სამკვიდრებელი შეიძინეს ზეციურ სასუფეველში.